Me, namdulat ver dagidasturebt am informatsias, es aris ise presidan gavtselebuli da ukrainin presashi gavtselebuli informatsia. Dnes chven mkonda briefingi da ambrikimze me ubraut amis tkma minda da amas minda khazi gausvaro, mkonda asvtkat daanonsebuli rom mzadeba premier-ministris viziti ukrainashi. Am fonze me amasats dagidasturebt ro chven საგარეოს და სხვა უწყებსაც გვაქვს დავალება, რომ დავააქტიუროთ ყველა მიმართულებით უკრაინასთან კეთილმეზობლური, კარგი ურთიერთობა. Მით უმეტეს კიდევ იმ ფონზე, რომ ჩვენ ერთი გამოწვევების ქვეშ ვართ, გნებავთ ევროინტეგრაციის კუთხით, გნებავთ სხვა კუთხით. Ამიტომ თუ ეს ინფორმაცია, თუ ისე ვიმეორებ, დადასტურდა, რა თქმა უნდა ეს არ შეიქმნება, ნუ უფრო რაღაც შექმნის ალბათ რაღაც გარკვეულ ნეგატიურ ფონს იმ პოზიტივის მიმართებაში, რაზეც მე ახლა თქვენ გესაუბრეთ. დაგეგმილ ვიზიტზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ეს არის სულ რაც მე შემიძლია ვთქვა, მეტ ინფორმაციას ნამდვილად საგარეო საქმეთა სამინისტრო არ ფლობს და დაველოდოთ მოვლენებს. Ანუ სააკაშვილის ვიცე-პრემიერობამ შეიძლება ხელი შეუშალოს. Გასაგებია, ეს არის ლაპარაკი, რომ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ნებისმიერი მაღალჩინოსანი, ყოფილი მაღალჩინოსანი, გნებავთ ექს-პრეზიდენტი, გნებავთ ნებისმიერი ყოფილი მაღალჩინოსანი, რომლებსაც ბრალი აქვს საქართველოში წაყენებული მძიმე დანაშაულებზე, ეს არ შექმნის და თუ დაინიშნენ ისინი მაღალთანამდებობზე უკრაინაში, ეს არ შექმნის კარგ ფონს აი ამ პოზიტივში, რომელსაც რომლისკენაც ჩვენ მივისწრაფით, რომ ასე ვთქვათ, შეიძლება კარგი ვიზიტი განვითარდეს კიდევ ურთიერთობები და ასე შემდეგ, მით უმეტეს, რომ უკრაინა ახლა ამ ფორმირების და ასე ვთქვათ, გამოწვევების წინ გას და ჩვენს ასე ვთქვათ, მათ გვერდზე ვიბრძვით ერთი იდეალებისთვის.